თურქეთის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია Chilk Holding-ი და G-Power-ი საქართველოში ახალი მსხვილი საინვესტიციო პროექტების განხორციელებას გეგმავენ. უკვე განხორციელებული და სამომავლოდ დაგეგმილი პროექტების შესახებ Chilk Holding-ის თავმჯდომარე აჰმედ ჩალიკმა და G-Power-ის ვიცე-პრეზიდენტმა რიკარდო კოდობამ საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრაზე ისაუბრეს. კომპანიის ინტერესი ენერგეტიკის სფეროში პროექტების განხორციელებისადმი ძალიან დიდია. საუბარია დაახლოებით 80 მეგავატის სიმძლავრის ქარისა და ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობაზე. გარდა ამისა, Chalik Holding-ის ინტერესის სფეროში ტექსტილის წარმოების განვითარებაცა. დღეს კონდა შეხვედრა ბათუმ პრემიერ-მინისტრთან, სადაც ჩამოსული იყო კომპანია ჩალიკის ხელმძღვანელობა, მის წარმომადგენლობა. საუბარი იყო ენერგეტიკის სექტორში განსახორციელებულ პროექტებზე, ძალიან დიდია ინტერესი ამ მიმართულებით. კონკრეტული პროექტები ეს იყო ქარის ელექტროსადგურების აშენება სამომავლო დაახლოებით 80 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურები და ასევე ძალიან დიდი ინტერესი აქვს ახალი ტექნოსადგურის მშენებლობის, რომელიც ინტერესა გამოხატო გამოცხადებული გვაქვს და ასევე გასაცავის მშენებლობაში აქვს მიიღონ მონაწილეობა როგორც ცილობრივად ასევე დაფინანსების კუთხით და რა თქმა უნდა ეს მხოლოდ მისასალმებელი ასეთ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებაში რომ ასეთი კომპანიას აქვს ინტერესები.